მოგესალმებით. ეს არის გადაცემა პირისპირ. მე ვარ გელა პეტრიაშვილი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია მრავალშვილიანი დედა, რომლის ცხოვრებაშიც არის დიდი ტკივილი და დიდი გამარჯვებაც. მოგესალმებით ქალბატონო მარი და პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისათვის. მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო მარი, ძალიან დიდი ტრაგედია გაქვთ გადატანილი ცხოვრებაში, რაც კი შეიძლება ადამიანს თავს დაატყდეს. როგორ შეიცვალა თქვენი ოჯახის ცხოვრება აი ამ ტრაგიკული დღის შემდეგ? ჩემი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა, იმიტომ რომ 4 შვილით დავრჩი მარტო, ყველანაირი დამხმარის გარეშე და დედა რო არ მყოლოდა იმ მომენტში, ნამდვილად ამ პერიოდს ვერანაირად ვერ გადავიტანდი, იმიტომ რომ ყველანაირი ძალა მომცა დედამ, რომ ერთად გვებრძოლა ის წლები, როდესაც მე კრიზისი მქონდა, ფსიქოლოგიურიც და მატერიალურიც, დედა მედგა გვერდში. და მან ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემი და ჩემი შვილების ცხოვრებაში. რა იყო ყველაზე რთული პერიოდი 4 შვილის გაზრდისას? ყველაზე რთული იყო მატერიალური, რა თქმა უნდა. იმის მერე რომ არავინ არ გვყავდა დამხმარე, ოჯახში კაცი არ იყო, ბევრი რაღაცა ფინანსებთან იყო დაკავშირებული, ბევრი ისეთი საკითხი იყო, ეხა პატარები რო იყვნენ ავად იყვნენ, ალერგია ქონდა, ძალიან და ყველაფერს რომ მე მიწევდა ყველაფერთან ურთიერთობა, მე უკვე ძალიან რთული იყო და რამაც ჩემი ჯანმრთელობა ძალიან რადიკალურად შეარყია, ასე რომ ვთქვათ. და ძალიან დიდი როლი ვითამაშე მეც, რომ ჩემი თავი არ დამეკნინებინა და მებრძოლა იმისთვის, რომ ჩემი შვილებიც და მეც ფეხზე დამდგარიყავით და გვებრძოლა რეალური მომავლისთვის. რომ არ ჩამორჩენილიყავით, არ დავცემულიყავით, არ სხვაზე არ ყოფილიყავით დამოკიდებული, ყოველდღიურად ვართ ბრძოლაში. ვიბრძვით წარმატებისკენ, განვითარებისკენ, წინსვლისკენ. რამდენი წლის იყავით, როდესაც ეს? 24 წლის ვიყავი. როდესაც მეუღლე გარდამეცვალა და დავრჩი 4 შვილით. პატარა მყავდა 7 თვის, ისინი კიდე 5 წლის იყო უფროსი და ეს 6 წლის იყო უფროსი და 5 წლის ტყუპები. რა გაძლევდათ ძალას აი ამ კრიზისებში, რომ აი წინ წასულიყავით მაინც და არ დაცემულიყავით? უფლის რწმენა და მომავლის იმედი. იმედი, რომ ყოველთვის მაგას იძახდი, რომ ოდესმე ჩემთვისაც ამოვა მზე. ეს სიტყვები ძალიან მიყვარს და იმის რწმენა, რომ არც პირველი ვარ და არც უკანასკნელი ამ მდგომარეობაში, რომ ბევრი დედები მინახია ჩემს მდგომარეობაში, ბევრი მეუღლეები და უბრძოლიათ მომავლისთვის. დედაჩემაც 3 ობოლი გაგზარდა, მცირეწლოვანი ვიყავი, როდესაც მამა გარდამეცვალა უცაბედად და მანაც ისე დადო თავი ჩვენ გაზდაში, როგორც მე ვიბრძვი ჩემი შვილებისთვის და მაგალითი იყო ოჯახური დედა, რომ ისე უნდა მებრძოლა, როგორც ის ბრძოლობდა ჩვენთვის. ქალბატონო მარი, გახსოვთ აი პირველი მომენტი, როცა მიხვდით, რომ ბავშვებს აი სპორტში, კონკრეტულად ძიუდოში უკვე დიდი მომავალი ჰქონდათ? მე თავიდან ამათვის არასდროს არ მირჩევია, რომ არიქა ძიუდოზე შედით და იჭიდავეთ. იმიტომ რომ ჩემთვის წარმოუდგენელი იყო თავიდან ისე ვუყურებდი ამ ყველაფერს, რომ გოგო და ძიუდოისტი ცოტა შორის მეგონა. მაგრამ როდესაც ბავშვმა მითხრეს, რომ მოდი დედა წავალთ საყურებლად, მოდი ერთი დღე ვარჯიშზე წავალთ, მე არ დაუშალე ის. ეს იდეა მათგან გაჩნდა, ინტერესი მათგან წამოვიდა. კი, მათგან წამოვიდა ეს ინტერესი და იცით რა არის, მე ჩემ შვილებს ვუდგები ისე, როგორც მეგობრებს, აი შვილი და დედის დამოკიდებულება ცოტა სხვანაირად. იმიტომ რომ მე მათ აზრს ყოველთვის ვითვალისწინებ. ცეკვავდნენ, ტანვარჯიშზე დადიოდნენ, კარგად მღეროდნენ, ღერიან ეხლაც, მაგრამ ყველაფერი გვერდზე გასწიეს და დაიწყეს ძიუდო. მიუძღვნეს თავი ძიუდოს, იმიტომ იმის იქით ვერაფერს ვერ ვხედავთ და მეც მათ გვერდი ვთვარ და ყოველ დღე ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩემი შვილები წარმატებისკენ, აი ბოლომდე მივიდნენ მწვერვალამდე. როგორ დაიწყე თავიდან ჭიდაობა? ჭიდაობა დავიწყეთ პატარა ასაკში. გვინდოდა რომ შევსულიყავით და მასწავლებელს გავიცანით. ინტერესი როგორ დაიწყო? როდის მოგინდა რომ ჭიდაობაზე უნდა იარო? ჩვენი სოფლელები დადიოდნენ და დავინტერესდით. მომგვევლა ჩვენს. მოგეც ვიღაც დაინახე და მოგეწონა და ინტერესდი. როგორც ვიცი, თქვენი შენ და შენი დის, რომლებიც აქ ხართ, თქვენი უმცროსი ძმა და უფროსი დაც აქტიურად არის ჩართული ამ პროცესებში.
ხო? კი. კი ბატონო, ძალიან კარგი. რას ნიშნავს თქვენთვის თითოეული გამარჯვება? სიხარულს, ბედნიერებას, სიამაყეს და ემოციებით. მეუღლე თქვენი ცოცხალი იყო მაგ დროს, როცა მათი ესეთი დაინტერესება დაიწყო ამ პროფესიით? არა, როდესაც ჩემი შვილების დაინტერესება წამოვიდა ძიუდოს მიმართ, მეუღლე გარდაცვლილი იყო დაახლოებით 3 წელზე მეტის. ბავშვები რო სკოლაში სტადიონზე თამაშობდნენ, მე ჯარჯი ავარჯიშებდა თავის მოსწავლეებს და იქიდან გამომდინარე, ესენიც დაინტერესდნენ, მოდი ძიუდოზე შევალ, თან სალტოებს აკეთებდნენ იქით და უფრო ამათთვის ადვილი იყო ძიუდო, იმიტომ რომ როდესაც წარმოვარჯიშე ხარ და მე წარმოვარჯიშის მე ძიუდოზე შევალ, უფრო წარმატებისკენ მეტი შანსი გაქვს, ასე რომ ვთქვათ. რას ნიშნავს თქვენთვის თითოეული მათი გამარჯვება და წარმატება? აი, როდესაც ესენი ტატამზე დგანნა და ჭიდაობენ, არ ვიცი, ჩემთვის არის რაღაცა, ცაში დავფრინავ. აი, როდესაც ესენი საჭიდაოდ ტატამზე გადიან, მე ფეხზე ვერ ვდგები. საერთოდ ძალა არ მაქვს. აი, მარტო იმას ვამბობ, რომ უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდინი მეთქი და დამეხმარე, რომ ჩემი შვილები მიაღწიონ წარმატებას დასახული მიზანი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეგობრები სუმევნებიან, რომ შენ სადარდებელი არაფერი არ გაქვს, შენი შვილები მაგრები არიან, ესე აი რა სასწაული გრძნობაა, იმიტომ რომ ეხლა რომ ევროპის თასი იჭიდავეს და ერთმა მოიგო ქოჩაელში თურქეთის ქალაქში იჭიდავეს, ერთი ჩემპიონი გახდა, მეორე ფინალში დამარცხდა სამწუხაროდ და აი დამარცხების მომენტში საერთოდ არაფერი არ მახსოვს. მუხლებზე ვიდექი და ვერ სუნთქავდი და მარტო იმას ვიძახდი, არა მარი, კარგად ხარ, ცუდად არ იყო, არ და ვიცოდი რომ აი ძალიან დასწყდებოდა გული, იმიტომ რომ წავიდნენ მითხრეს რომ პირობას გაძლევთო, რომ ორივე ჩემპიონი დაუბრუნდებთო და SMS-ი მომივიდა რამოდენიმე წუთში რომ მითხრა დედა მაპატიე, ამჯერად იმედები გაგიცრუეო და ეს იყო ჩემთვის იმხელა აი გული დამეწვა ძალიან, მაგრამ მე პირიქით ვუთხარ, რომ ის ჩემთვის არის გამარჯვებული და აქედან იწყება, ეს არის დასაწყისი, რაც დიდი სპორტისთვის მიმავალ გზაზე არის ეს დასაწყისი. რა როლი აქვს დედას შენს წარმატებაში? დედა ყველანაირად გვეხმარება, გვერდში გიდგას, რომ ჩვენ მიზანს მივახციოთ. მასწავლებელზეც რო ვთქვათ ორი სიტყვით. ვიცი რომ ძალიან აქტიურად არის ჩართული მათ ამ პროცესებში. კი, ნამდვილად, მასწავლებელი ჯარჯი ნადირაშვილი ამათი მასწავლებელი არის ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი, ერთ-ერთი ამათი წარმატებების მომტანი, გვერდში მდგომი, ასეთი ადამიანი არ მინახავს. ძიუდოში ძალიან ბევრ ტრენერს ვიცნობ, მაგრამ აი სასწაულია ჯარჯი იმ ხრივ, რომ ბავშვებს სულით და გულით უდგას გვერდით. ყველანაირი ამისთვის არ არსებობს მატერიალური, მთავარი რომ მატერიალური გაიძლიეროს, პირიქით რომ თავის მოსწავლეები იყვნენ წარმატებულები და თან ბავშვები რომლებიც არიან უმამო, ობლები, უფრო ათმაგად და ასმაგად, უფრო გვერდში უდგათ და ყველანაირ შრომა რაც კი არსებობს ჩემი შვილების წარმატებაში და ამდენიმე დღეებში და კიდე მომავალში რაც იქნება, ჯარჯის ყველაზე მეტი წვლილი მიუძღვის ამ საქმეში. და ვიცი რომ მისი შრომა აუცილებლად დაფასდება დღეს და ხვალ თუ არა, აუცილებლად ძალიან მალე. იმიტომ რომ მე მჯერავს იმის, რომ ჩემი შვილები დიდ სპორტს იჭიდავენ. რა თქმა უნდა, ეს მისგან რომ აუცილებლად პოტენციალი აქვს იმის, რომ დიდი სპორტი იჭიდაონ. ბატონო ჯარჯი, რა განსაკუთრებული თვისება დაინახეთ თქვენ აი ამ ბავშვებში თავიდან? აი ზუსტად მახსოვს, მე ვიდექი ჩემი სახლის აივანზე და ამ ბავშვებმა ჩამოიარეს ყირამალებით. ანუ მოქნილობა შევატყე, აი რაც ძიუდოშია მნიშვნელოვანი. და მე დაუძახე, უთხარი პირდაპირ, რომ მეთქი თქვენ ძიუდოზე უნდა გატაროთ და ბავშვება შეხედეს ერთმანეთს. და მე უთხრეს ალბათ ხო რა დედას უთხრეს და ესე დაიწყო რა და აი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რატო დავწმუნდი, რომ აი ესენი დიდი მასში იჭიდავდნენ. ვარჯიში იყო რომელიღაც ახალი დაწყებული, რომ ბავშვმა დაიწყო წირილი და ვერ არ მეუნებოდა რატო. აი ვერ ვათქმელია რატო და არა და ის შეხვედრა მახსოვს ბიჭი ჭიდავა და მოუგო ამან. მაგრამ თურმე ვიღაცა მერე გავიგე, აღარ მახსოვს. თურმე ეს ერთხელაც შეულა ეს ბავშვი, ერთხელ. და იმაზე ტიროდა, რომ აი რატო დავეცი.
აი ესე იგი აი არა იმდენ დიდი გულის ტკივილი იყო ის ერთხელ წაგება იმ საყვარელ საქმეში ხო წაგება არც იყო მაგრამ ის დაცემა ვერ აიტალა რა და ეხლაც აი დავდივართ ხოლმე რა ნაკრების ბაზაზე იქ იყო შემთხვევა რომ ერთს მოუგია მეორეს და მეორე მთელი დარბაზი მთელი ვარჯიშის განმავლობაში ტირის რომ იმან როგორ წააგო დასთან წარმოიდგინე ეხლა ესენი ვინესლავის დაუთმობენ სხვები ჭიდავარი თავიდან და ძალიან ძნელად ითვისებენ აი გარი საკვირველი ძალიან ძნელად ითვისებენ მაგრამ მე მუშაობენ აი თავის შექმნეს თვითონ რა ამათ ზუსტად რა გამოარჩევთ მათ სხვა სპორტსმენებისგან აი ზუსტად რომ ვეთქვია რა ყველას ხო რამდენს ვთქვია რომ აუ რა სავარჯიშებო ისე ამ ბავშვებსო და მეთქი ვავარჯიშებ ყველას ერთნაირად მაგრამ ესენი ვარჯიშობენ ესენი ყველაფერს იგებენ და ესე ერთი ისაკი აი დარბაზი და რომ ამათი გამოყანა დარბაზიდან არის ძალიან ძნელი. აი ძალიან ძნელი რომ წამოვხვიდე და აი უთხრა ვარჯიში მოჭა. თქვენი აზრით აი რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახის მხარდაჭერა სპორტსმენის განვითარებაში, წარმატებაში? ძალიან დიდი, აი ძალიან დიდი. მე ახლა აი რამდენჯერ მიფიქრია ამ თემაზე, რომ შეიძლება თიძე ჩამოსთვალო, შეიძლება ვერ ჩამოსთვალო, ვისაც მშობლებიდან არ აქვს დახმარება. აი ვერ მიაღწევს ის, რაც გინდა ძლიერი იყოს, ვერ მიაღწევს. და პირიქითაც შეიძლება ითქვას რა, ეხლა თლად ისეთი არის. გამონაკლისები არის, ხო? კი, იქნება. შეიძლება პირიქითაც რომ მშობელი ედგეს გვერდში, მაგრამ ვერაფერს ვერ მიაღწევს, ხო? გასაგებია. ამას მალევე უნდა მიხვდნენ და შესაბამისად სხვა სპორტზე გადაიყვანო ან ასწავლო. როგორ ხედავთ მათ მომავალს? აი ერთი სამოქრო მარტო რა, რომ აი რისი მედის სამოქრო ეს ამათი შრომ არ დაეკარგება, აი არ არსებობს. მთელი ახლა მე ძალიან ბევრი სპორტსმენები ისენი მაქვს საკითხული და ნუ მაქს სფეროში ძალიან ბევრი ვიცი რა ეს. და არ არსებობს რომ შრომა დაეკარგოს. აი შემიძლია რამდენიმე გავიხსენო დეტალურად რა აი ინტერვიუ სპორტსმენებისგან და ამის იმედი მაქვს რომ ესენი არიან აი მათი მსგავსები რა. არაფერს არ აფიქრობენ და იმიტომ უფრო ჯერ ამათ კიდე ერთი აქვს ძალიან საქართველოს რო უხსენებ რომ საქართველოს всё უნდა დაიცვათ. ეხლას თურქეთში რო ვიყავით ისეთი ჟილკით გადიოდნენ რომ აი უბრალოდ პატრიოტები არიან თავის ძალიან კი მე ვიყავი საფრანგეთში მე მქონდა ეგეთის რომ ამათ საყვალაზე ოლაპარაკი ახლობელთან ვიყავი დარბაზში მივედი მაგრამ ამათ რო დაურეკე ამათ მაშინ არა ჩვენ არ გამოვალთ სხვა ქვეყნის სახელი და ეს არც მე მინდოდა უბრალოდ ჩემი ის იყო რა უფრო დავწუნებული იყავი რომ აი რამდენად უყვარდა რამდენად იმედი მქონდეს ესე რომ უყვარს საქართველოს უგადია აი ძალიან ძნელია მათი დამარცხება. რა არის თქვენი ყველაზე დიდი ოცნება? შენ და შენი და-ძმების? ჩემი ყველაზე დიდი ოცნებაა რომ საქართველოს სახელი გავიტანო ოლიმპიადაზე და სხვადასხვა ტურნირებზე. წარმატებები. თქვენი მეუღლე რომ ხედავდეს მათ აი ამ წარმატებას, თავის შვილების წარმატებას, რა სიტყოდა? ამაყი იქნებოდა. იამაყებდა და ვიცი რომ თუ რამე არსებობს სულის იმ ქვეყანაში აუცილებლად იამაყებს თავისი შვილებითაც და ჩემითაც.